საუბრობდა დედელთა და განსახლების მინისტრის ოზარს უბარმა უკვე უპასუხა მის კრიტიკას განცხადებას რომელიც დავით დარახოლიძემ გააკეთა. დარახოლიძემ Facebook-ზე განცხადება გავრცელა, მან თქვა რომ დედელთა სამინისტროს ახალ ხელმძღვანელობას უნდა უთხრას რომ ყველა დედელმა კარგად იცის 280 ბინაში 2800 ოჯახი ვერ განთავსდება და 2800 ბინა კიდევ ორ თვეში ვერ აშენდება, მაგრამ მათ პროტესტზე აღშფოთებას იწვევს სამართლიანობის პრინციპის დარღვევა, თუნდაც ერთ შემთხვევაში 280-დან უყურადღებობა და არ თანაგრძნობა, ასევე გაურკვევლობა მომავლის პერსპექტივაში. არსებული უკმაყოფილება და პროტესტი სამინისტროს სპეციალისტების და დეპარტამენტის უფროსის მოადგილის დონეზე ვერ მოგვარდება, არ ენდობიან და იმიტომ. კეთილი უნდა ინებენ უმაღლესი თანამდებობის პირებმა, თუ მინისტრმა ვერ მოიცალა მოადგილე მაინც ინდივიდუალურად აუხსნა და განუმარტოთ ყველა საკითხი, მისცენ კუთვნილებისამებრ გარანტიები. ჩემი მინისტრობის დროს რომ ქონოდა ასეთ პროტესტ ადგილი, მე მას პირადად გადაწყვეტი, წერს ყოფილი მინისტრი სოციალურ ქსელში. სათო შეძლო და ერეკათ მაინც და მაინც ეროვნდა და ეგეთი უცირთობებით ჰქონდა ყოველ შემთხვევაში აქამდეზა ცოტა გამიკვირდა სად შეეხება შეხვედრებს აი აქ არის დღეს ჩემთან ერთად არის მამუკა ცოდნიაშვილი ჩემი მოადგილე რომელიც იქ იყო გიგა გიორგაძე ჩემი პირველი მოადგილე იქ იყო ცოტა რეხვიაშვილი იქ იყო და ძალიან ბევრ მათგანს შეხვდა ზოგიერთი დაწნავდა ზოგიერთისთვის ეს შეხვედრა არ იყო საკმარისი სად შეეხება განოცდილებას რა ვიცი მისი მინისტრობის ხუთ მუხტამ ბინების განაწილებაზე ხა მე იმედი მაქვს რომ სწორად განაწილდებოდა და მიკვირდებას არ ექნებოდა ადგილი